გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ სირიაში მეამბოხეებმა ასადის არმიის ჯარისკაცები დაატყვევეს შემთხვევა თურქეთის საზღვართან ახლოს მოხდა. დაკავებულია სამხედრო ორგანიზაცია შაბიჰას სამი წევრი სირიის ოპოზიციის მტკიცებით შაბიჰა ყველაზე სასტიკი შენაერთია, რომელიც მოსახლეობას უსწორდება. მეამბოხეების ხელში გადავიდა სირიის არმიის საბრძოლო ტექნიკა და ავტომატური შაშხანები. Azadis მომხრეების დასაკავებლად ჩვენ სპეციალური საგუშაგოები მოვაწყვეთ რეჟიმის მომხრეები ქვეყნიდან გაქცევას ტიპობენ მაგრამ ადლობა ხმარ ჩვენ ამის საშუალებას არ ვაძლევთ Rumineci politicul de dazabuloba arzchreba sa constituție sa samartlo kulav politicul zecolaze sa ubrubs de Europa și sa abjos dahmare bistui supe meuret mimartav smokmedi premier ministri mosamartle bze zecola sa horcie lepsi mistui sromat mharida ucidon prezident Traian Basescu zgadat gomas. Victor Ponta prezident zala uplebis gada mete basadam tavrobi sakme epsi chare vashi zdeps brals. Ivlis și rumineci amurcevulta dabali aktiurobis gamo referendumi chavarda romsas kvernis prezidenti impeachmenti sa kitriunda gada ecuita. Well, already in July, the Secretary. Venis Comisia gauțebulia rumineții sa constituție sa samarslos gadat cuetilebi. Focle perioci, uke meoret momarta comisia sa sahmare blotrata daicu sa samarslos damo upidebula. Eurosapcio oficial urgamohma urebas agnișul sa ketse octombrie și gauțelebs. Egiptis ხელისუფლებამ ქვეყანაში დარჩენილი ასობით ღაზას მცხოვრებისთვის საზღვარი დროებით ცალმხრივად გახსნა საზღვრის გადაკეტვა ისლამისტებთან შეტაკების დროს 16 ჯარისკაცის დაღუპვას მოყვა. Ამ სასაზღვრო გამშვები პუნქტით დღეში ჩვეულებრივ 800-მდე ადამიანის არგებლობა და ის ღაზას სექტორში მცხოვრებთათვის დანარჩენ სამყაროსთან დამაკავშირებელი ერთადერთი გზა იყო. ეგვიპტის უსაფრთხოებამ დაუკა ღაზასთან დამაკავშირებელი ათასობით გვირაბიც. Teroristuli დაჯგუფებების მიერ ჩადენილი დანაშაულებების გამო მთელი მოსახლეობა არ უნდა დავისაჯოთ. Ჩვენ ვგმობთ მათ საქციელს, განსაკუთრებით ჩვენი მოძმე ეგვიპტელების მიმართ. Ფიქრობ, ეგვიპტის მთავრობა მალე გახსნის საზღვარს, რადგან იქით მხარეს ბევრი ოჯახია დარჩენილი, რომელთაც სახლებში დაბრუნება სურთ. ბრაზილიაში საერთო ეროვნული გაფიცვა მიმდინარეობს მთელი ქვეყნის მასშტაბით, საჯარო სამსახურის თანამშრომლები გაიფიცნენ. Დახურული აეროპორტები ქალაქებში არ მუშაობს, მუნიციპალური ტრანსპორტი გაფიცვის გამო პარალიზებულია ფედერალური automagistralebi. Aeroportis momsakhure personali, politsielebi, svadasva saministroebisa da ubaglesi sasarveblebis tanamshromlebi teli kveqnis mashtabit saprotesto aktsias martaven. Kuchebshi gamosuli atasobit momitinge samushao pirobebis gaumjobeseba shromiti uplebebis dasvasa da khelpasis gazrdas sitkhobs. Ჩვენ კარიერაში წინსვლას მივახციეთ, მაგრამ მთავრობა შესაბამის ანაზღაურებას არ გვიხდის. ხელისუფლებამ უნდა გააცნობიეროს, რომ ჩვენ სერიოზული პასუხისმგებლობა გვაკისრია. Ჩვენი მთავარი მოთხოვნა რეფორმების გატარებაა. ხელფასების გაზრდა რამდენიმე წლის წინ მოვითხოვეთ, მაგრამ 2008 წლიდან მოყოლებული დღემდე საკითხის განხილვა შეჩერდა. მთავრობისგან ჯერ პასუხი არ მიგვიღია. Აქციების გამო პარალიზებულია ქვეყნის უმსხვილესი აეროპორტები, მათ შორის რიო-დე-ჟანეიროს საერთაშორისო აეროპორტი. Რეისების უმრავლესობა გაურკვეველი ვადით გადაიდო. Შექმნილი კრიზისის მიუხედავად მგზავრები გაბიცულ თანამშრომლებს სოლიდარობას უცხადებენ. Capitul გამო მგზავრებს სერიოზული პრობლემები შეგვექმნა. Მე არ ვიცი თანამშრომლები რა საპროტესტებენ, მაგრამ ჯერა რომ მათი მოთხოვნა სამართლიანია. Ადამიანებმა საკუთარი უფლებებისთვის უნდა იბრძოლონ. Საგზაო პოლიცია გაიფისა ბრაზილიის შტატ ბაჰიაში. Სატრანსპორტო ქაოსის გამო ავტომაგისტრალებზე გადაადგილება შეუძლებელია. Espaneti kulav saprotesto talgam moitsu 100000-ობით მადრიდელი ქუჩაშია გამოსული და მთავრობის მიერ ხელფასების შემცირება საპროტესტებს. ევროკავშირისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციით ესპანეთის მთავრობამ ხელფასები 7%-ით შეამცირა და დამატებითი ღირებულების გადასახადი 18-დან 23%-ამდე გაზარდა. Reformele birașează mătăvroba să bujete momcerne oba sutodev samarțcuiu. Chelisuplebă cu o altă guizertis gada să cadem să cuim sirips chelpaseps. Kide u pruare si sarisrom beurma ispanel masaertu da garga samsahul. Argentinii s-a samartloși narcom movacere biga s-a martle stormet pralde bulșoli s-a grăț odebuli efedrinis mepe Mario Segoviața. Narcotikului nimtirebam metem peta ministra samza de blat Segovia stagiu pe baptia ke bisc selidan didira o denobit efedrin schi dulob dada kada mamușeobul narco kada mușeobul narcotik s Buenos Airesis ertert gariu banșina halda. S-a samartlos gans ha debit efedrinis mepe dagiu pe bas urete se exit lidan helm zuan elobda. Misi gupi se vrebi narcotik eps Mexica și s-a rebnen poliția sama la vidan oras kilogram zemeti efedrinia moiho. Mario Segoviasa da Juan Martinez Espinozas 14 წლით პატიმრობა მიესაჯათ, ხოლო მათი ჯგუფის წევრებს 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთა.
Rusulma antivirusulma laboratoria Kaspersky mahlo aghmosavletshi akhali kompyuteruli virusi aghmoachina virus romelsats gausi uzodes sheudzlia sabanko transaktsiebis elektronuli postis da socialuri kselebis bazashi shertseva da informatsiis ganadgureba laboratoriis ganxadebit virusma 2500 personaluri kompyuteris bazashi ukve sheagtsia tsiritadat libanshi israelshi palestinashi kompaniashi atsghadeben rom akhali virusi maisshi aghmochenili amerikuli tsarmoshobis pleimis da dukus analogia amerikis tavdasvis departamenti komentarze uarsatsghadebs разновидность вредоносного программного ახალი ვირუსი ძალიან გავს ფლეიმის ვირუს დარწმუნებული ვარ რომ ამ ორ კიბერ ჯაშვის ერთი შექმნელი ხავს გახსოვს ის ფაქტიც რომ ფლეიმის ბაზაზე შექმნილმა მეორე ვირუსმა სტაგნეტმა ირანულ ბირთულ ლაბორატორიებში შეაცია და პროგრამული ცენტრიფუგები დააზიანა Avaria Moldovaში 10 ადამიანი დაიღუპა და 40-მდე დაშავდა Moldovaში მომხდარი ავარიის შედეგად ავტობუსი გზიდან გადავიდა და გადაიჭიღა. თვითმხილველთა თქმით ავარიამდე დამწვარი რეზინის მძაფრი სუნი იგრძნობოდა. მაშველებმა დაშავებულები უახლოეს კლინიკაში გადაიყვანეს 8 ადამიანი ადგილზე დაიღუპა ორი კი ჰოსპიტალში გადაყვანისას. ავარიის ზუსტი მიზეზი ჯერჯერობით უცნობია მიმდინარეობს გამოძიება. Ერთადერთი რაც მახსოვს დამწვარი რეზინის სუნია. ვიკითხეთ კიდეც რა ხდებოდა, მაგრამ გვირჩიეს სიმშვიდე შეგვენარჩუნებინა. Ამის მერე გავითიშე და მეტი არაფერი მახსოვს. Გონს რომ მოვეგე გარდაცვლილი მამაკაცი მეწვა ზემოდან და ვერ ვინძრაოდი. Შემდეგ კი ჩემი დაღუპული ქალიშვილი დავინახე. Ის ჩემს გვერდით იჯდა, 16 წლის იყო. Avarii s-a adgilis șestavlis șemdeg vara udoptrum mizezi tehnicuri gaumartavoba igo. Kanuihilat un zgolis u kuradgebobis versiasac. Kamudziebis dasrulebis șemdeg gvecodineba avarii zusti mizezi. Kauza unor defekciun tehnici. Uznauri movlena cnar okeaneshi ahali zelandii sahairo zalemma cnari okeanis zedapirze motivative vulkanuri carmushobis kvebis potoebi gaurcela isini 250 sazgomili sigzesa da 30 mili siganezia gadajemuli. Mesnerebi atsghadeben rom savaraudot kvebi vulkanuri carmushobisa da okeanis kvesha monova ვულკანიდან ამოტივტივდა. ახალი ზელანდიის გეოგრაფიული საზოგადოება აცხადებს, რომ მოტივტივე ქვების საზღვაო მიმოსვლა საფრთხეს არ შეუქმნის. Sofia turistebis mozidvas romauli sanakhaobit apirebs khalakis munitsipaliteti Sofiashi akhlakhans aghmochenili romauli nangrevebis gamophenas gegmaws uzvelesi akldamebi mozaikebi da saniagre sistemebi tsqlis da tsqlis dasatsqishi aghmochnes qovolsliurat Sofias 750000 turisti stumrobs Quanto serdika yavno ima ნაგებობები მეოთხე მეექვსე საუკუნეებს მიეკუთვნება. იმ დროს სერდიკა დაკიურ რომაული პროვინციის აყვავებული და მნიშვნელოვანი ქალაქი იყო. სვიგენებით გარშემორტყმულმა მეთევზემ ოკეანეში 20 საათს გაძლო ავსტრალიის დასავლეთ სანაპიროზე ადგილობრივი ტელეკომპანიის ვერტფრენმა სრულიად შემთხვევით სვიგენებით გარშემორტყმული ადამიანი დააფიქსირა. ნავის ჩაძირვის შემდეგ ავსტრალიელმა მეთევზემ წყალში 20 საათი გაატარა. როგორც გაირკვა, იგი თავის ორ მეგობართან ერთად იყო ნავზე. ერთ-ერთი მათგანი მოგვიანებით გარდაცვლილი იპოვეს, მეორეს კი ამ დრომდე ეწებენ.